საქართველოს ირანის ისლამური რესპუბლიკის ელჩი მაჯიდ საბერი საგანგებო 13 პუნქტიან განცხადებას ავრცელებს. ბოლო პერიოდის მანძილზე ქართული მედია საშუალებებში გამოქვეყნებულ სტატიებში, ინტერვიუებსა და ანალიტიკურ პუბლიკაციებში გაიჟღერა ირანის ისლამური რესპუბლიკის საგარეო პოლიტიკასთან, განსაკუთრებით კი ამ ქვეყნის ბირთვულ პროგრამებთან დაკავშირებულმა საკითხებმა, რომლებიც ხშირ შემთხვევაში მცდარი და არარეალურია. განცხადებაში მოყვანილია სხვადასხვა საკითხები და არგუმენტები, რაც ადასტურებს ბირთვული პროგრამის სამართლებრივი ნორმების დაცვას. კეთილი ნებისა და ნდობის გაძლიერების საფუძველზე ირანი ყოველთვის მიესალმება თანაბარ პირობებში კონსტრუქციული დიალოგის გამართვას, აღნიშნულია განცხადებაში.